ბუღალტრული ოპერაციების ერთ-ერთი ტიპია მომსახურების რეალიზაცია. იგი გამოიყენება კლიენტებზე სხვადასხვა სახის მომსახურების გაყიდვის მიზნით, რომელსაც თქვენი კომპანია სთავაზობს მათ. კომპანიის საქმიანობიდან გამომდინარე ასეთი მომსახურება შეიძლება იყოს ტრანსპორტირება, მონტაჟი, საჩუქრის შეფუთვა და ასე შემდეგ. საბუთის დასამატებლად უნდა შეხვიდეთ ბუღალტერიაში, საბუთების ფორმაში და დააჭიროთ ღილაკს დამატება. შედეგად ეკრანზე გამოვა ოპერაციების შაბლონების ჩამონათვალი, სადაც ფილტრების დახმარებით ეძებთ ოპერაციის ტიპს, მომსახურების რეალიზაცია. დგებით შესაბამის სტრიქონზე და აწვევით ღილაკს ამორჩევა. ეკრანზე გამოვა მომსახურების რეალიზაციის ფორმა, სადაც ავსებთ საჭირო მონაცემებს. ოპერაციაში მითითებულია მომსახურების რეალიზაციის ოპერაციისათვის განკუთვნილი კოდი, რომლის რედაქტირებაც შეუძლებელია. ვალუტაში ავტომატურადაა მითითებული ეროვნული ვალუტა. ჩამოსაშლელი ღილაკის საშუალებით შეგიძლიათ აირჩიოთ ნებისმიერი უცხოური ვალუტა. ოპერაციისა და გადახდის თარიღში იწერება მიმდინარე თარიღი, რომლის შეცვლაც შეგიძლიათ. ოპერაციის თარიღში უთითებთ იმ თარიღს, რომლითაც გსურთ საბუთის ბუღალტერიაში ასახვა. გადახდის თარიღში კი იგულისხმება კლიენტის მიერ დებიტორული დავალიანების დაფარვის თარიღი. იგი გამოიყენება ვადაგადაცილებული დავალიანების ანალიზისათვის. საბუთის ნომერში შეგიძლიათ მიუთითოთ საბუთის შიდა ნომერი. თუ გრაფას სარიელს დატოვებთ, საბუთის შენახვის შემდეგ პროგრამა ავტომატურად მიანიჭებს მას. ანგარიშფაქტურისა და ზედნადების ნომერში შეგიძლიათ მიუთითოთ ოპერაციასთან დაკავშირებული რაიმე საბუთის ნომერი. დებეტის ანგარიში ჩამოსაშლელი ღილაკით ირჩევთ იმ ფიზიკურ ან იურიდიულ პირს, რომელზეც ყიდით მომსახურებას. კრედიტის ანგარიში კი ირჩევთ მომსახურების რეალიზაციისათვის განკუთვნილ ანგარიშს. თეგი გამოიყენება სხვადასხვა პროექტებზე საბუთის მიკუთვნების მიზნით და შემდგომში გატარებული საბუთების მიხედვით სხვადასხვა ანალიზის გასაკეთებლად. იმისათვის, რომ ბუღალტრულ საბუთს მიაბათ ესა თუ ის თეგი, უნდა დადგეთ შესაბამის სტრიქონზე და ჩამოშალოთ არსებული თეგების სია. შეგიძლიათ მიუთითოთ ერთი ან რამდენიმე მათგანი ერთდროულად. ახალი თეგის დამატება შეგიძლიათ ცნობარების მოდულის სხვადასხვა ცნობარების ფორმით. საბუთში მომსახურების დასამატებლად გამოიყენეთ ცხრილის ზევით არსებული დამატების ღილაკი. შედეგად ეკრანზე გამოვა დამატების ფანჯარა, სადაც წარმოდგენილია თქვენ მიერ რეგისტრირებული მომსახურების ტიპების ჩამონათვალი. თითოეულ მათგანს შეესაბამება ცნობარებში რეგისტრირებისას მინიჭებული კოდი. აქვე ამოდის ინფორმაცია მომსახურების ფასისა და DღG-ს შესახებ. თუ მომსახურებათა ჩამონათვალი ვრცელია, სასურველი მომსახურების აპოვნელად გამოიყენეთ ცხრილის ფილტრები. ძაბრის ფორმის ფილტრების გამოყენებისას შეგიძლიათ მონიშნოთ ერთი ან რამდენიმე ჩანაწერი ერთდროულად და დასტურის ღილაკით გამოიტანოთ იგი ცხრილში. საძიებო სვეტებში ტექსტური და რაოდენობრივი სახის ჩანაწერები იძებნება შესაბამისად შემცველობით და ტოლობით. სურვილის შემთხვევაში ძებნის ღილაკზე დაჭერისას გამოსული ჩამონათვალიდან შეგიძლიათ შეცვალოთ ძებნის პრინციპი. საძიებო სვეტებში მოფილტრული ჩანაწერების გასუფთავება შეგიძლიათ ზედა მარჯვენა კუთხეში არსებული ღილაკით ცხრილის ფილტრებით გასუფთავება. ხოლო ცხრილის ინფორმაციის Excel-ში გადატანა ხორციელდება ღილაკით ექსპორტი Excel-ში. ღილაკზე დაჭერისთანავე კომპიუტერში ჩამოიტვირთება Excel-ის შევსებული ფაილი. სასურველი მომსახურების არჩევის შემდეგ დგებით შესაბამის სტრიქონზე და აწვევით შენახვის ღილაკს. მომსახურების ცხრილში ჩაემატება ახალი ჩანაწერი. ზედა მარჯვენა კუთხეში არსებული ღილაკის საშუალებით შეგიძლიათ დამალოთ ან გამოაჩინოთ დეტალები, რათა უფრო მარტივად შეძლოთ მომსახურების ცხრილში მუშაობა. ცხრილში შესაძლებელია ყვითელი ფერით წარმოდგენილი სვეტების რედაქტირება. ცვლილებების შეტანა შეგიძლიათ DღG-ს, რაოდენობის, ფასდაკლების პროცენტის, ფასის და თანხის გრაფებში. DღG-ს ინფორმაცია მოდის ცნობარებიდან. რაოდენობაში უთითებთ გაწეული მომსახურების რაოდენობას. ფასდაკლების პროცენტში უთითებთ პროცენტს, რომლითაც მთლიან თანხას დააკლდება ფასდაკლებული თანხა. სარეალიზაციო ფასი დადგენილია ცნობარებში მომსახურების რეგისტრაციის დროს. ფასის გრაფაში სწორედ ეს ფასი ჩანს. სურვილის მიხედვით შეგიძლიათ დაარედაქტიროთ იგი. ჯამური თანხა დაიანგარიშება მომსახურების რაოდენობისა და გასაყიდი ფასის შესაბამისად, მათი ერთმანეთზე გადამრავლებით.
თუ მომსახურება იყიდება ფასდაკლებით, მაშინ ჯამურ თანხაში ფასდაკლებული თანხაც გაითვალისწინება და გამოაკლდება მას. თუ კი საბუთთან მუშაობა ჯერ არ დაგისრულებიათ და გსურთ მისი პროექტის სახით შენახვა, მონიშნეთ ღილაკი პროექტი. ინფორმაციის შევსების შემდეგ მის შესანახად გამოიყენეთ ღილაკი შენახვა. საჭირო მონაცემების შევსებისას რომელიმე მათგანის გამორჩენის შემთხვევაში პროგრამა საბუთს არ შეგანახიერებთ. მაგალითად, იმ შემთხვევაში, თუ მომსახურებას მითითებული აქვს რაოდენობა, ფასი კი ნულოვანია, ცხრილის ქვემოთ გამოვა შეტყობინება, რის შემდეგაც საშუალება გაქვთ გამოტოვებული მონაცემების სრულყოფილად შეავსოთ და შენახვის ღილაკით საბუთი ასახოთ ბუღალტერიაში. საბუთის შენახვის შემდეგ ფორმაში ზედამარჯვენა კუთხეში გაჩნდება ჩანართი, სადაც გამოჩნდება ორხაზიანი ან ერთხაზიანი ბუღალტრული გატარება. გატარებების რაოდენობა დამოკიდებულია DGG-ს პროცენტზე. შესაბამისად, პირველი ხაზი არის რეალიზაციის, მეორე კი გადასახდელი DGG-ი, ასეთის არსებობის შემთხვევაში. დებეტისა და კრედიტის ანგარიშები არარედაქტირებადი გახდება. ფორმაში გამოჩნდება ბეჭდვის ღილაკი, საიდანაც შეგიძლიათ დაბეჭდოთ ოპერაციის დამადასტურებელი დოკუმენტი. საბუთში ბევრი მომსახურების არსებობის შემთხვევაში ჩანაწერის ძებნის გამარტივებისათვის იყენებთ ცხრილის ფილტრებს. მათ მოსახსნელად კი სარგებლობთ ღილაკით ცხრილის ფილტრების გასუფთავებით. გარდა ამისა, პროგრამა საშუალებას გაძლევთ განახორციელოთ რეალიზებული მომსახურების შესახებ არსებული ინფორმაციის Excel-ში გადატანა ექსპორტის საშუალებით. დამატებული საბუთის ნახვა შეგიძლიათ გატარებულ საბუთებში. ამისათვის გამოიყენეთ საძიებო გრაფები, ძაბრის ფორმის ფილტრები ან დამატებითი ფილტრები. ცხრილის ფილტრების მოქმედების პრინციპი ანალოგიურია მომსახურების ცხრილში განხილული ფილტრაციის პროცესისა. ცხრილში მოფილტრული ჩანაწერების წასაშლელად გამოიყენეთ ღილაკი ცხრილის ფილტრების გასუფთავება. დამატებითი ფილტრების გამოყენებით შეგიძლიათ მოფილტროთ სასურველი ჩანაწერი რაიმე მახასიათებლის, მაგალითად ოპერაციის ტიპის ან საბუთის ნომრის მიხედვით. მოფილტრული ჩანაწერების ცხრილში გამოსატანად დააჭირეთ ქვემოთ არსებული განახლების ღილაკს. ფილტრების გასუფთავების ღილაკით კი დამატებით ფილტრებში არსებული ყველა ჩანაწერი გასუფთავდება. საბუთზე დადგომით შესაძლებელია მისი კოპირება, რედაქტირება, ბლოკირება და წაშლა. კოპირების გამოყენებით შეგიძლიათ ახალი საბუთი დაამატოთ იმავე დებეტისა და კრედიტის გათვალისწინებით. ეს ანგარიშები ფორმაში შესვლისთანავე ავტომატურად შეივსება. ავსებთ დანარჩენ ინფორმაციასაც და შენახვის ღილაკით ინახავთ ახალი საბუთის სახით. რედაქტირებით ნებისმიერი ინფორმაციის ცვლილებაა შესაძლებელი, გარდა დებეტისა და კრედიტის ანგარიშებისა. ასევე შეგიძლიათ დააკორექტიროთ მომსახურების ცხრილში ყვითელი ფერით წარმოდგენილი გრაფები. ბლოკირების ღილაკით შეგიძლიათ დაბლოკოთ სასურველი საბუთი, რის შედეგადაც ამ საბუთში ცვლილებების განხორციელება და მისი წაშლა შეუძლებელი იქნება ბლოკის მოხსნის გარეშე. ბლოკს ვერ მოხსნის ის მომხმარებელი, რომელსაც ადმინისტრირების მოდულიდან არ ექნება ჩართული ბლოკის მოხსნის უფლება. ღილაკზე დაჭერით საბუთს მეორე სვეტში გაუჩნდება ალამი და ბლოკირების ღილაკი შეიცვლება ბლოკის მოხსნის ღილაკით. რედაქტირების ღილაკი კი შეიცვლება საბუთის ნახვის ღილაკით და შეგეძლებათ მხოლოდ მისი ნახვა. ბლოკის მოხსნაზე უფლების ქონის შემთხვევაში მის მოსახსნელად დააჭირეთ ღილაკს ბლოკირების მოხსნა. საბუთის წასაშლელად გამოიყენეთ ღილაკი წაშლა. მისი წაშლა შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი მასზე დამოკიდებული არ არის სხვა საბუთი. შესაძლებელია დაბლოკოთ და წაშალოთ ერთდროულად რამდენიმე საბუთი. ამისათვის ცხრილის პირველ სვეტში მონიშნეთ სასურველი რაოდენობის ჩანაწერი და დააჭირეთ შესაბამის ღილაკს. ყველა ჩანაწერის ერთდროულად ასარჩევად კი მონიშნეთ პირველი სვეტის სათაურთან არსებული ალამი. ფორმაში შეგიძლიათ როგორც მთლიანი საბუთების, ასევე მათი გარკვეული რაოდენობის გადატანა Excel-ის ფორმაში მათი გაფილტვის საშუალებით. მაგალითად, შეგიძლიათ გადაიტანოთ მხოლოდ თვის ჭრილში განხორციელებული მომსახურების რეალიზაციის საბუთები. ამისათვის თარიღის ფილტრში მიუთითეთ კონკრეტული თვე. ცხრილში კი გაფილტრეთ მომსახურების ოპერაციები და გამოიყენეთ ღილაკი ექსპორტი Excel-ში. ღილაკზე დაჭერისთანავე კომპიუტერში ჩამოიტვირთება Excel-ის შევსებული ფაილი.